და მისალმებით თქვენს წინაშია სოხუმის უნივერსიტეტის გუნდი სოხუმარები. ხო. ასი ქარხანის დასავიწყებლებს ათხარ. მაშინ გუნდი სოხუმარები იწყებს მისალმებას. მოგესალმება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი სოხუმარები. ერთწლიანი პაუზის შემდეგ ჩვენ დავბრუნდით. გაგაცნობთ გუნდის ახალ შემადგენლობას. ეს ელენე ალექსიჩია. როგორც მიხვდით ბატონ ალექს ბიჭი არ ყავს, სამაგიროდ ტაბურეტკები იცოცხლე. ელენე მის ლაგოდეხი 2013, 14 და 15-ია. როგორც მიხვდით ბატონი ალექსი ლაგოდეხის გამგებელია. ელენემ წარმოუდგენელი გმირობა ჩაიგინა. მან რბილი ლის პრობლემა მოაგვარა. იმღერე ელენემ: აბა დაიდა იდეა. ყოჩაღ ეენე. ეს ქერა გიორგია. გიორგი ეწინა აღდეგება იმ აზრს, რომ ყველა ქერა სულელია. მისი აზრით ლეონარდო დიკაპრიოს ერთი ოსკარი მაინც უნდა ჰქონდეს, თუნდაც ტერმინატორში შესრულებული როლისთვის. გიორგი მსახიობია. მან იმდენად კარგად ითამაშა შოთა კალანდაძის ეროტიულ ფილმში, რომ გუში მამა გახდა. გილოცავთ გიორგი, რა დაარქვი? კრიმინალი. და რატო კრიმინალი? რავი, მალე გაიზდება. ეს დიდი ლაშაა. მე ვარ ბარნი, პატარების მეგობარი. ლაშა დიეტაზეა და 6-ის შემდეგ არ ჭამს. 6-ი შაურმის შემდეგ. ლაშას ოცნება მანსაკარის წამყვანობაა, თუმცა ამაში წონა არ უწყობს ხელს. ლაშა ძალიან გავს ჯონიდებს. ისიც ჯონივით კირჩხიბია და უბანში ბეღურას ეძახიან. ლაშა ასევე მოცეკვავეა. მადლობა ლაშა. ეს საქართველოს ფანოღის მომღერალი რუსკაა. რუსკას იდეალური სმენა აქვს. ე, მე 12 რიგი. რაო ჩემი მაზლიშვილი გამოდის და ამატაში არ დაუკრათო? რუსკას ხშირად ესმის ეს ხმა სცენაზე დგომისას. გვიმღერე რამე რუსკა. მარტი, ოხეს მარტი, ვისთვის აიფონი, ჩემთვის ვარდი, რას მეტი ნამოდი თუ არ გიყვარდი. ნანაჩკიმი რუსკა, ჩკიმი გოდორია ბოჭი, ნანაჩკიმი ლაშაია. ნანაჩკიმი სიმპაციიში, ჩკიმი კრასავისა, ჩკიმი გოჭკოლა და ფოშილებედო, ასე ქოქთ გვაფო გადის. ნანა მოკონჩი ბუ! ნანა! ნანა! თოლებს ვაუჯერე ქუზიე, ნანა სიჭინია ბო, ნანა! ასე ქონცი, თქვენ ბევრი ხანი რა ჯიურიში ზიხართ? აი მომისმინე ახლა ეს კევენი ცოტა ხანი გვერდზე გადავდოთ და ერთი მამაშვილური რჩევა გავაკეთოთ რა ერთი მე და შენ. მომისმინე შვილო. იქ გუნში რო ყავ თქვენ კვირკველია. კანკავა, ლორია, ვაფშე გლიჯავოი, ვაფშე კაშია, ხუბუტია. ეხა ცოტა რეალისტურად შეხედოთ ჩვენ ამ ყველაფერს რა. ჩვენ მეგრელებმა ერთმანეთის გატანავი თორე გოლების გატანა კი არ ვიცით. გუდალი გალი დალია. გულებელია.
თქვე ელარჯის დეგუსტატორებო, რა უქენი ჩემ ციაკოს. მუნ დარბასთა შინა იმართებოდა ოხუნჯობაი იგი, რომელიც იწოდებოდის მასანკა. ვაიმე მგონი ბოი ბევრი მომივიდა. Корკოტობას გილოცო გო მადლობა მეც აუ ჩელე აი ხა თუ გიყვარვარ პროსტა აი ძალიან გთხოვ რა ყველაზე მაგრად გამოგდის ეგ აკეთე გთხოვ აუ არა შანსი არა აუ ჩემს სიცოცხლეს გაფიცებ აუ შე რა გინდა ხლა თქვა რომ აქ კარბურატორი დავშალო აუ რა საყვარელია კარგი წავედი აუ დი ხარ მილანში მალსი გახსნეს აუ კაი კაცი ვერა ალბათ მიხვდით ეს სნობი ციაკოა ისეთი პონტია ციაკოს ხშირად აგავენ ფეისბუქზე 19 მეგობართან ერთად რადგან ის ყველა ლინკზე გადადის შესაბამისად მას უსტად ისის რომ მომსახიობს გავს რომელი მანქანა შეეფერება და როდის და რით გარდაიცვლება. ციაკო ხშირად ჩეკინდება იუნიქში, ბუდაბარში, სენატში საკუთარი სახლიდან. ერთ წუთში ციაკოს პულსი და სელფების რაოდენობა თანაბარია. ეს კი ჩვენი გუნდის კაპიტანი ლაშა. მოქმედი უმოქმედო სპორტსმენია. ლაშა საქართველოს კერლინგის ნაკრების ღირსებას იცავს. როგორც ყველა ქართველი სპორტსმენის, ლაშას ოცნებაც საქართველოს პარლამენტში მოხვედრა და როგორც ყველა ქართველი სპორტსმენი, ლაშაც ეწევა. კარიმი მღერის ნანასა ზღაბარს მიამბობს ჭადარი ზეწნამალერსი დამალსო მოსაწევია მაგარი აულა შიც რა მაინტერესებს ამ თამაშზე ჩვენი კონკურენტები ვინ არიან ზოგადად ამ სეზონზე? კოზანსტრა და მაღაროელი. მართლა? აუ უნდა გავძლიერდეთ. აუ შვით ულაყი. ეს ავთანდილია. Come here baby. ალბათ მიხვდით რა კუთხითაც გავძლიერდით. ავთანდილი პაროდისტია. იგი სხვადასხვა კუნძზე თითის დადებისას სხვადასხვა პაროდიას აკეთებს. აი მაგალითად. მიტო ასოდესაც უთხრეს. მიტო, შენ თუ ესე გააგრძელე, შენ საკითხსა პარტიის კრებაზე დავსომთო. მიტო უპასუხა, დასომთ და იჯდირეო. არა, ბატონო, პრეზერვატივებთან დაკავშირებით ძალიან რთული საკითხია და არ შეიძლება ამაზე ხუმრობა და სიცილი. დიდი მადლობა ბატონო ბიზნეს. ადეკვატური ვიქნები თქვენ დაეთქონდეთ დიდი მადლობა ყოველთვის არ დაგივიწყდნენ პატივისემეს. მადლობა ბიდია ვიზნეს. ნუ სხვა პოლიტიკოსების პაროდიებსაც ძალიან კარგად აკეთებს. უბრალოდ მოდი აღარ გავაგრძელოთ. რაც არის ანახლა ან არასდროს. რა ამბავია? ელენე დაუბრუნდი შენ ადგილს. ნუ ავთანდილ, შენ ამჯერად თავისუფალი ხარ და მოდი ისე გადის სცენიდან, როგორც ჩვენი ქვეყნის საქმე მიდის. ესა, თქვენ პატენტი ვიაგრა. იქნებ დავრჩეთ და დავასრულოთ მისამღება.
და ბოლოს გვინდა გითხრათ, რომ ჩვენ დავადგინეთ, რომ საქართველოს ყველაზე ხშირად ასმული შეკითხვა რა შოები ცოლი არ მოკავს. ეს არც თუ ისე მარტივი თემაა, მეცაც გეტყვით. საქართველოში ცოლის მოყვანა იაპონიიდან ჩამოყვანილ ავტომობილს გავს. ზოგს უმართლებს და ხელუხლებელია, ზოგის კი გასმული. თქვენს წინაშე იყო სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი სოხუმარები! მადლობთ სოხუმარებს და ბოლოს ასევე გუნდი სოხუმარები მადლობას უხდი სოხუმის უნივერსიტეტის ადმინისტრაციას და მის ხელმძღვანელს ბატონ შოთა ახალაიას და სპორტისა და კულტურის დეპარტამენტს დახმარებისათვის. და ბოლო ჩვენი კონკურსის ბოლო მონაწილე სოხუმის უნივერსიტეტის გუნდი სოხუმარები ერთი სიმღერის კონკურსი ფოლკ. One day, when the glory comes, it will be ours, it will be ours. Oh, glory, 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 oh, glory, glory. Man, Oriya Tastor Medizli, Sarchev Nebishemdek, Beuri Rantapire Bamisa Khalqs. ხოლო რაც შემდეგ მოხდა, ამან მთელი ერი გააოცა. მანდით საქართველო ბიძინას მას კი სინავს ზებრას თბილად ყავს რამდენს გვირდებოდი ხალხს დაქტოვე შენ და დაერხა მიგარბენინებდა გასა მაინც ეთქვა რომ დაგაცემინებდა სესხი დოლარში მაქვს ხელფასი ლარში ეს რა გამიკეთე ჩემი საქმე მიდის ცუდად ფარველ რაინდა მოგივლინე ხადური ისი კანზე ფიქრობდა შენ კი გაუფასურდი გუშინდელი ვიც მახსოვს რომ იყავი მყარი რა დრო იყო ვაშლი ღირდა ვედრო ლარი ჩინური მასაჟი ღირდა სულ 50 ლარი იმ დღეს მივედი და მითხე ცოტა ფული არის ლარი არ მაღაზიებში ყველაფერი გაწვდა ტუალეტის ქაღალდი სანახევროდ რად მინდა შედი ქალო ბუტკაში არ ვარი ნაირი შედი ქალო ბუტკაში არ ვარი ნაირი ეს რა შუაშე ამჭირსა და ბარავს უბრალოდ ეს ანეკდოტი უყვარდა საწყავს ადე ფეხსაც შემოლარო ათაში ფეს გადამხდარო ადე ბიჭო ასე მოდი გუშინგნახე იცინოდი შეც მათანი დექი ახლა გუბონს დაებს გავსე ლარი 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 შემაწასო ქვეყანაში ყველაფერი არია გოგორონთო შემდიო ასო არცალია გუშინ მარტო სეირნობდი ჩამოჯექი სკამზე სწორედ ამ დროს ჩემს წვილი შეხვდა პაემანზე არდის კიდოს უდა მაგრამ ლარმა ისე დაიწია იმ ფულით რაც მე მქონდა მომივიდა ერთი ია აუ ფულს დამი ეჩი იარაპოტია აი თურმე ლარის გამო წვილებიც კი შორდებია ეს რა არის გერხვით იმას რაც მოხდა სკოლაში ჩემი შვილი მოვიდა და ფონდის ფულს თავს დოლარში სადღა არის ფრანკლინი მწვანე ფულიც აღარ გვაქვს ის დოლარიც დახურდავდა რომ გვაძლევდა ბარაკას ახე ხალხი რა დღეშია ყველა სუჭი ყველაშია ო ლარი ლარი
იყვნენ ნუბიზი ხამები, აიღეს პრემიები, აიღეს ქრთამები, შემერ გადაიტანე, გტოვებდა მიდიხარ, ახლა რა გვეშველება გვითხარი ბიძინა! ქართველებო, ცოტაც მოითმინეთ. ძალიან მაგრად იქნება ყველაფერი. ერთი დგომით, ერთი შემართებით, უფასო ფულიც იქნება. აი დაინახეთ, ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება. ბოლოს გვინდა გითხრათ რომ რას ვერჩით ისე ამ კაცს ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ჩვენი ოცნებები ახდეს და ყველანი გავხდეთ მილიონერები ნუ შეიძლება მილიონი ლარით ერთი პური მოგვივიდეს მაგრამ მილიონერები ხო ვიქნებით თქვენ წინაშე იყოს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი სოხუმარები მადლობთ, ეს იყო გუნდი სოხუმარები თავის ერთ სიმღერის კონკურსში. ჩვენ კიდე ჯერ მოვისმინოთ შედეგები კითხვა პასუხის და მერე ორი კონკურსის ჯამი. თოთ. გუნდი მუჩაჩოები 3.2 მიათედი ქულა. გუნდი კაცუნა 4 ქულა. გუნდი კლასიკა 4.2 მიათედი ქულა. გუნდი გენაცვალე 4.2 მიათედი ქულა. გუნდი სოხუმარები 5 ქულა. ეხლა ორივე კონკურსის ჯამი, მისალმება კითხვა პასუხი. გუნდი მუჩაჩოები 6.8 მიათედი ქულა. გუნდი კაცუნა 7.2 მიათედი ქულა. გუნდი გენაცვალე 8.4 მიათედი ქულა. გუნდი კლასიკა 8.4 მიათედი ქულა. გუნდი სოხუმარები 9.8 მიათედი ქულა. მადლობთ. ამით დასრულდა ჩვენი პირველი მეოთხედფინალური შეხვედრა. გუნდებს ხო სცენაზე. ჟიურის შევახსენებთ, რომ ერთი სიმღერის კონკურსის მაქსიმალური შეფასება არის 4 ქულა. გავყვეთ. ერთი სიმღერის კონკურსი გუნდი კაცუნა თავარტკილაძე. 3-3-3-2-2. მადლობთ. გენაცვალე თბილისი ოდესა. 2-3-2-2. მუჩაჩოები ქუთაისი. 2-2-3-2-2. კლასიკა. 3-3-3-2-3. და სოხუმარები. ოთხი, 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 ოთხი. ყველა ოთხიანი. სანამ გავიგებთ საბოლოო შედეგს, ჟიურის თხოვთ 2-2 თქვით, დღევანდელ თამაშზე. ვანოქ თხოვთ, თქვენგან დავიწყოთ. ხელ მოგესალმებით. ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. რა ვიცი, ახალი გუნდებს განსაკუთრებით, იმიტომ რომ გადაწყვიტეთ რომ ითამაშოთ მანსანკანი. ეს არის ყველაზე დიდი რამ რაც შეიძლება რომ ჩვენ მაგალითად იუმორისტებმა მივესალმოთ. ძალიან ყვაყოფილი ვარ დღევანდელი დღით, რა ვიცი, სოხუმარები ხო? ძალიან კარგი გუნდია. აგრეთვე ძალიან მოიხვდა გუნდი კლასიკა, იმიტომ რაღაცა განსხვავებული. თავარტკილაძის უნივერსიტეტი ძალიან კარგი ბიჭი ხარ შენ. მე ვიცინე. მაგრამ განსაკუთრებით მომეწონა თქვენი ხუმრობა, სოციალურად დაუცველებელი რიგი რო იყო და ერთ-ერთს რო iPhone-ი ურეკავდა. ეს არის, რა ვიცი, ძალიან ბევრი ვიცინე.
მოკლედ ყველას დიდი მადლობა და ყველას გისურვებთ. წარმატებით, მე მინდა რომ ყველა გადახვიდეთ შემდეგ ეტაპზე, მაგრამ რა ვიცი, ამბობენ რომ სამიო. კი, ხუთიდან გადის სამი გუნდი. გოჩა თანდარაშვილი, მიდი გოჩა. ახლა უკვე მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მაყურებელს. ძალიან კარგი მაყურებელი ყავს, ჩვენ როგორც ყოველთვის ცირა თამაშებზეც ძალიან სწორად აღიქვამენ ხუმრობებს, ძალიან კარგად და დიდი მადლობა თქვენ. ასეთი კარგი მხარდაჭერისთვის და ხომაგობისთვის. გუნდებს რაც შეეხება, მივულოცე, ზოგადად მივულოცე ყველას ახალი სეზონის დაწყებას და პირველივე თამაში რომ ასეთი კარგი თამაში იყო, ეს უკვე ძალიან კარგია. მიულოცავ იმ ახალ გუნდებს, რომლებმაც შემოდგეს ფეხი მანსანკანის სამყაროში, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ძველი სახეც შეიძლება დავინახოთ, აგერ ბატონი გია ახსოვს მე ძველი თამაშებიდან. თავარ თკილაძის სახელობის უნივერსიტეტს გილოცავ, ძალიან მართლა კარგები ხართ, საინტერესო გუნდი არის, არ ვიცი ნახოთ ახლა როგორ იქნება იქ ადგილების მიხედვით და რაღაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდი მადლობა. მადლობა თქვენ რომ ჩამოხვედით ახლა გზიდან, კაცო, უკრაინიდან და ესე გვერდში უდგახართ ქართულ მასანკარს, უფრო მეცველი შემდეგ თამაშებს. მე ვიცი თქვენი რეალური ძალა რა არის და უფრო მეცველი და უფრო მეცველი. დიდი მადლობა მუჩაჩოებს. მეც ასევე მინდა თქვა, რომ თუ იმედი მაქვს დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი ნაბიჯები უფრო და უფრო კარგი და ძლიერი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც საბოლოო ჯამში შეიძლება ყველაფერი ისე კარგად არისო, იყო რაღაც ძალიან ბევრი კარგი ხუმრობა თქვენს სცენარშიც და დიდი მადლობა. კლასიკა მე შარშან წინა სეზონში გავიცანი, ხო, ვიცი შარშან და წელს კიდევ უფრო კარგი იყო და დიდი მადლობა თქვენ. კარგი იყო სცენარის მიხედვით არ მითქავს, უბრალოდ კიდევ ერთი კარგი გოგონა დაიმატეთ და იმითო ვიძახეთ. არა, ხუმრობა თქო და სცენარიც კარგი იყო. და ძალიან გული მწყდებოდა შარშან სეზონში რო არისო სოხუმის უნივერსიტეტის გუნდი, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი გუნდი. მართლა ძალიან მიყვარს ეს გუნდი. ყოველთვის არის ძალიან კარგად ორგანიზებული, ძალიან კარგ მონდომებული, კარგი იუმორით, ყველაფერი აქვს ისე როგორც უნდა იყოს. არ ვიცი, აი ვერაფერს ვერ დავამატებ ხოლმე, აი ვერ გავაკრიტიკე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი კარგები. მადლობთ. მადლობთ. ზვიად სიჭინე ვარ. ხო ბატონ, ზვიად. მოგესალმებით. როგორც ბატონმა ვანომ თქვა, იუმორისტები იუმორზე ილაპარაკებენ. მე ალბათ საპასოხო მაქვს. ქომჩკის გუა. ათაშ გაგძელით. Ну, შეიძლება მიგათმენ. ესე გააგზელეთ მეთქი და შეიძლება მოიგოთ მეთქი. სან კაი ხუმრობები იყო მე თქვენ ორიანი სიმღერაში, იმიტომ დაგიწერეთ, როცა ოდესის სახელს იღებთ, სიმღერა უნდა იცოდეთ. და საერთოდ, რაც მანსაკანში, აი სამი წელი მესამე წელია, რაც მე პატიჟებიან მანსაკანში და მინდა გითხრათ, რომ ყველაზე ცუდის წერტილი რაც არის ქართულ მანსაკანში, ეს არის სიმღერა. მადლობთ ბატონზეათ. ზვიად ბლიაძე, ზვიად ყავთ. კაი, მაშინ გავაგზელებ ცუდის თქმას. მუსიკალური იყო ძალიან სუსტი, ასე რბილად რომ ვთქვათ. მეტი მუშაობა მოგიწევთ ამ კონკურსზე. სამაგიეროდ მისამება იყო ძალიან მაგარი. კითხვა პასუხს არაუშავდა. და რაც ყველაზე მეტად მომეწონა იყო ის, რომ ძალიან განსხვავებული გუნდები იყვნენ. აი ხუთივე სხვანაირი და მინდა კიდევ იმ გუნდს უთხრა მადლობა ოზურგეთიდან, ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ. რატომ არ დგანან აქ? რატომ არ დგას ოზურგეთი თქვენს გვერდით? გილოცავ სეზონის დაწყებას, ყველანი ძალიან კარგები იყავით. მადლობთ. მადლობთ და ალეკო მალხაზიშვილი. დავი, ბევრს არ ულაპარაკებ, მე ყველაზე მეტად მომწონს ის, რომ სტილი დაცული, ანუ საერთოდ არაფერს არ გავს ამათი ხუმრობები, ეძებენ ახალს, ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგი გუნდი შემოემატა მანსანკანს, თავად ხილაძის უნივერსიტეტი. ბოლო ნომერი ძალიან მომეწონა, ამბობენ აქ მუსიკალურები არ ვარ გაუმარო, ბოლო იყო ძალიან მაგარი მუსიკალური. და ზოგადად, რავი, ყველას გილოცავთ და რავი, მეგრულად კიდევ ვიტყვი მეც ერთ-ერთ სიტყვას ბატონო ზვიად თუ შეიძლება. კარგი, მერე ვიტყვით. გილოცავთ, გილოცავთ. მადლობთ. მე მგონია, ჩემპიონატის სტარტი არისო ცუდი და წინ უფრო კაი თამაშები გველოდება.
მოდით ახლა მოვისმინოთ შედეგები ჯერ ერთი სიმღერის კონკურსი და მერე საერთო ჯამი. სანამ გვეტყვიან საბოლოო შედეგს, მე მინდა გითხრათ, სამი მეოთხედ ფინალია. თითოული მეოთხედ ფინალიდან გადის ხუთ-ხუთიანი, ხუთ-ხუთ გუნდიანი ფეჯგუფებია, გადის სამ-სამი გუნდი და ბოლოს დაემატება ერთი კიდევ გუნდი, ეს იქნება მეათე გუნდი, რომელიც იქნება ყველაზე საუკეთესო მეოთხე ადგილოსანი. ან ნახევარფინალში ვეყოლება 10 გუნდი. კარგით, ეს მე ახლა კი მოვისმინოთ ჯერ ერთ სიმღერის კონკურს შედეგები. ხოთ. გუნდი გენაცვალე 2.2 მეათედი ქულა. გუნდი მუჩაჩოები 2.2 მეათედი ქულა. გუნდი კაცუნა 2.6 მეათედი ქულა. გუნდი კლასიკა 2.8 მეათედი ქულა. გუნდი სოხუმარები 4 ქულა. და საბოლოო თამაშის შედეგი. გუნდი მუჩაჩოები 9 ქულა. გუნდი კაცუნა 9.8 მეათედი ქულა. გუნდი გენაცვალე 10.6 მეათედი ქულა. გუნდი კლასიკა 11.2 მეათედი ქულა. გუნდი სოხუმარები 13.8 მეათედი ქულა. ბაშასე, ნახევარფინალში გავიდეთ. გუნდი გენაცვალე, გუნდი კლასიკა და სოხუმარები. ამით ჩვენი ნახევარფინალის შეხვედრა დასრულებულია. კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.